მოგეცოდინება, რომ 15 წუთიანი გასეირნებისთვის ისეთივე მომზადებაა საჭირო, როგორიც მაგალითად ერთკვირიანი ლაშქრობისთვის. ექვს თვემდე ბავშვისთვის დაგჭირდება საკვები, წყალი, საწოვარა, თუ მოსწონს, სათადარიგო საწოვარა, საფენი, სათადარიგო საფენი, გამოსაცვლელი ტანსაცმელი, ქუდი, ფაფანაკი მოდის შესაბამისად, საჩხარო ნებელი, სველი ხელსახოსი, მშრალი ხელსახოსი, საყვარელი სათამაშო, წიგნი და ასე შემდეგ. მალე ღამის ხედვას და კოორდინაციას კარგად განავითარებთ, რადგან არც ისე ადვილია ძნელ ოთახში ფეხაყრები სიარული, ისე რომ იატაკზე მიმოფანტულ სათამაშოებს გვერდი აუღებთ. გახდები კერძოდ ეფექტივი და საიდუმლო ვითარებაში გაუჩინარებული სათამაშოების არაერთ საქმის გახსნა. დაეუფლები ტირილის, ფრუტუნის, ღუღუნის, ჭუჭყუნის ენებს. გახდები ბავშვთა კოუჩი, გარაჯი, მწვრთნელი, ჯამბაზი, ოსტატი, მასწავლებელი. და რაც მთავარია, საკუთარ თავში აღმოაჩენ სინათლის, თანაგრძნობის და მოთმინების ისეთ რესურსს, რომ თვითონაც გაგიგირდება. მოკლედ გილოცავ, მამულო, განსაკუთრებული შესაძლებლობაა, რომ უკეთესი ადამიანი.